მოგესალმებით ძვირფასო მშობლებო, ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ვარკეთილის ფილიალში, ფრიდონ სულაბერიძის ცეკვის აკადემიაში. მისამართი რასაკვირველად ცნობილია უკვე, ნაზი შამანაურის 17 ნომერში ვართ. დღეს ჩატარდა არაჩვეულებრივი ღია გაკვეთილი. ბავშვებმა შეისწავლეს ერთი წლის განმავლობაში ქართული ცეკვის საბაზისო მოძრაობები და ყველა აღფრთოვანებული დარჩა. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ყველა ის დეტალები, რაც ნიუანსები, რაც გასათვალისწინებელი იყო, დაგვეხვეწა ეს მოძრაობები, იმიტომ რომ მომავალი წლიდან უკვე ძალიან რთული მოძრაობები, ძალიან რთული ნახაზებიც კი უნდა ავაწყოთ. პედაგოგები გურამ ბუჩუკური და თამუნა ლაბაძე არიან ჩართულები აი ამ პროცესში, ჩემი დამხმარე ასისტენტები, რომლებიც არიან თავიანთი საქმის პროფესიონალები და მინდა ვუსურვო მათ წარმატებები. ჩვენ უკვე Facebook მომხმარებლები გვწერენ თუ როდიდან არის შესაძლებელი დავიწყოთ რეგისტრაცია ჩვენს აკადემიაში. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ აგვისტოში, შუა პერიოდში, აი ამ კონკრეტულ ვიდეოს, როდესაც ჩვენ ავტვირთავთ Facebook-ზე, მხოლოდ ვარკეთილელებისთვის იქნება შესაძლებელი არეგისტრიოთ თქვენი შვილები და მონაცემთა ბაზაში შევინახავთ ჩვენ. აი ამ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი ძალიან მარტივად სექტემბერში მივიღოთ თქვენი შვილები. თუ თქვენ ვერ დარეგისტრირდებით, შეგიძლიათ პირდაპირ მობრძანდეთ ნაზი შამანაურის 17 ნომერში, სადაც მდებარეობს ესეთი არაჩვეულებრივი აკადემია. თუმცაღა თუ შეძლებთ, იქნება ძალიან კარგი. აგვისტოში ჩვენ გვექნება ესტომა და მხოლოდ ვარკეთილელები დარეგისტრირდებიან, იმიტომ რომ სხვადასხვა ფილიალში სხვადასხვა სარეგისტრაციო ბმულებს მივაპანთ ჩვენ და აი ამ კონკრეტულ ლინკზე დარეგისტრირდით. გისურვებთ წარმატებებს, მშვიდობიან დასვენებას და ვუსურვებთ ჩვენს მომავალ სტუდენტებს, რომლებიც აქ ისწავლიან ქართულ ცეკვას.